ილია თოფურია და ჯასტინ გეიჯი ენერგიებს განვიხილავთ, რა მოხდა, რა დაფარული პროცესების გამო წააგო ჩვენმა ლეგენდარულმა მებრძოლმა ილიამ. რა ხდება მის თავს, ასევე ჯასტინის თავს და რა მოვლენები შემოვა მათ ცხოვრებაში. სულ მალე თუ გაინტერესებს გაშლაზე, დარჩი და აუცილებლად იაქტიური ლაიქი, კომენტარი, გასეირება, გადაზიარება და აუცილებლად არხის გამოწერის რელაქს დააკლიკე. პირველი ნახოთ ილია თოფურიას ენერგიები და ჯასტინ გეიჯის ენერგიები ვნახოთ. ტესტზე მე-15 რაც ნიშნავს, რომ ორივე ადამიანი იმყოფება კონკრეტული დესტრუქციული ძალის ზემოქმედების ქვეშ. ეს არის ადამიანური ძალა თუ ეს არის შაუბნელი არამიწიერი ძალა, ამ ყველაფერს გავიგებთ. მოდი დავიწყოთ ილიათი პირველი. პენტაკლების დედოფალი რევერსულია, რაც ნიშნავს, რომ აქ დაკარგულია ის სიმყარე, ის სტაბილურობა, ის თავისით მომავალი წარმატება, რაც რეალურად უნდა მოდიდეს. დიდი ტყუილი, რომელიც გაშორებული არის ამ თემასთან დაკავშირებით, ილია თოფურია ახლა განიცდის ენერგეტიკულ რყევებს, მას უწევს ბრძოლა, ვინაიდან შვიდიანობის ხლების ენერგიები მოვიდა, უწევს ბრძოლა საკუთარი თავის, საკუთარი კარიერის დაცვისთვის, ცდილობენ რომ წაართვან მისი წერტილი, მისი კუთვნილი ადგილი, ადამიანი არის დაძაბულ, მოჭიმულ ენერგიებში. ასევე აქ არის გაჟღერებული ტყუილი და მასზე ზემოქმედებს გაცილებით უფრო მაღალი დონის ძალა, ვიდრე შესაძლოა იყოს ჩვეულებრივ ადამიანური ზემოქმედება. თუმცა ეს არის მიწაზე მყარად დგომის ენერგიები ამავე დროს, რაც ნიშნავს, რომ ის თავგამოდებით დაიცავს საკუთარ თავს და საკუთარ კარიერას. დაფარული პროცესებია ჩემო ძვირფასებო, ადამიანი იტანჯება, ვერ აგვარებს ამ სიტუაციას, ვინაიდან მას არ ექვემდებარება. პროცესი გადაწყვეტილია გაცილებით უფრო ზემდგომი ძალების და ადამიანების მხრიდან. აქ ვნახოთ ახლა ჩემო ძვირფასებო რა ხდება, მნიშვნელოვანი მატერია ხო თუნდაც როგორც ეს ქამარი არის, რაც ყველანაირად აძლევდა საშუალებას, რომ კვერთხების პაჟის ენერგიებით ხო როგორც წინსვლის დაუოკებელი განვითარების და იმპერატორის ენერგიები, რაც ნიშნავს, რომ ის თავის თავს განაგებს და ადამიანი განსაზღვრავს სამომავლო ნაბიჯებს თვითონ, თუმცა აქ მოდის შვიდიანების კვერთხები, რაც ნიშნავს, რომ სიტუაცია 180 გრადუსით ბრუნდება. ასევე ადამიანი არის ტყუილის მსხვერპლი, მიდის თამაში, მის წინააღმდეგ ნიღბების გათამაშება, სპექტაკლის თამაში და ეს არის ჩვეულებრივად სცენარის მსხვერპლი, იმიტომ რომ მაგი, რვიანების ხვლები, ჩემო ძვირფასებო, ასევე ხვლების დედოფალი ხო, ინფორმაციული ბრძოლა, ფიზიკური ბრძოლა, ტყუილი, რომელიც დაფარული ინფორმაციის მეშვეობით მიმდინარეობს. ნახოთ რა მოხდა, რატომ წააგო ამ ადამიანმა, ვინ არის ჩარეული, ეს არის შავმაგური დარტყმებით, თუ ეს არის უბრალოდ სხვა ადამიანი, უსამართლობის მსხვერპლია, რასაკვირველია. ეს არის უსამართლობის მსხვერპლი და ფინანსური დანაკარგი, ხო, ფინანსური დანაკარგი ჩემო ძვირფასებო, თასების დედოფალი. რაღაც შეიძლება გული უგრძნობდა მომავალ უსიამოვნებასთან დაკავშირებით, ჩარეულია რამოდენიმე ისეთი ადამიანი ამ სიტუაციაში, ანუ ადამიანის ხელი ფიგურირებს, არასაშურველი გადაწყვეტილებებით, მათი ძალაუფლებით გამოწვეული არის სიტუაციის ცვლილება. დარღვეული არის სიმყარე და ის მოსალოდნელი შედეგი, რაც რეალურად უნდა მოსულიყო ჩემო ძვირფასებო. ადამიანი იძულებული გახადეს, რომ წასულიყო. რატომ გახდა ეს საჭირო? იმიტომ რომ ილიას სურვილები მის გამარჯვებასთან დაკავშირებით მოდის უწყვეტად ასულებადი მდგომარეობით. ხო, ეს არის გამარჯვებათა ციკლი. ნახეთ ჩემო ძვირფასებო, კონკრეტულ ძალიან მაღალ ეშელონზე მყოფ ადამიანს, რომელიც იწვევს შიშებს ადამიანებში და განკარგავს მათ შემდგომ ქმედებებს, არ აწყობს, იმიტომ რომ მე-15 მეორედ დატრიალდა. ეს არის ძალაუფლების ბოროტად გამოყენების მცდელობა. როდესაც ადამიანს დააკარგინეს ძალა და უკვე ძალაუფლება გადადის კონკრეტული კვერთხების მეფის ენერგიებში და მოდის ასევე სულელი. ხო, კონკრეტულ ადამიანს, კონკრეტულ კვერთხების მეფეს, რომელიც არის წამყვანი და ბრძანებელ, მაკონტროლებელ პოზიციებზე, მას არ აწყობდა ილიას ასეთი ერთი მეორეზე მიყოლებით გამარჯვებათა სერია. ადამიანური ფაქტორი არის ჩარეული. მოდი გაყიდულია თუ არა საერთოდ ეს ბრძოლა ვნახოთ. კი ან არა პრინციპით ვნახოთ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ ვკითხულობთ მხოლოდ და მხოლოდ ენერგიებს. გავუფანტ ეს ადამიანს ყურადღება. ხუთიანების პენტაკლები ჩემო ძვირფასებო, დიდი დანაკარგი, რომელიც არ არის რაღაცა კონკრეტული თანხის მიღებასთან დაკავშირებული, ანუ გაყიდვას არ ვეხებით. ადამიანს გაუფანტეს ყურადღება და იძულებული გახადეს, რომ ეს დანაკარგი ეტარებინა მთელი ცხოვრება. რას გულისხმობთ, აბა ვნახოთ რა, რას გულისხმობს კონკრეტულად ვნახოთ.
გაყიდვის მდგომარეობას არ გვაჩვენებს. ეს არის დაუცველობის მდგომარეობა და განცდა. მაინც მოსალოდნელი იყო ეს დანაკარგი შემოძვირფასება თუ ახლა არა შემდეგ ბრძოლაზე აუცილებლად, იმიტომ რომ მომავალი პროცესის სახით გვაჩვენებს და ადამიანი არ არის იმდენად, როგორ გითხრათ, აი მაღალი ეშელონის ზურგის პატრონი, რომ ამ სიტუაციაზე მაღლა დამდგარიყო. ნახოთ, აბა დაშინებას ხომ არ აქვს ადგილი, ხომ არ აიძულეს ეს ადამიანი, ნახოთ. საინტერესო სიტუაცია. მოდით ამ დეტალს მე ახლა არ დავასახელებ ხმამაღლა, თუმცა ეს მოსალოდნელიც იყო ამ შემთხვევაში. აი ამ ენერგიებს გვაჩვენებს და ხმამაღლა არ დავასახელებ, ვინაიდან შესაძლოა ადამიანს არ სურდეს ასეთი პირადული ინფორმაციის ხაჟღერება საჯაროდ. ძალიან მალე ილია ბრუნდება 10 მაგის შემართებით, 10 მაგად გახსნილი ქვეცნობიერით და 10 მაგად ძლიერი ფიზიკურად, მენტალურად და 10 მაგად შემტევი. თუმცა პირადის მიმართულებით თუ განვიხილავთ, ჯერჯერობით პარტნიორი არ ჩანს მის გვერდით, თუმცა შესაძლოა სწორედ რომ ეს იყოს ყველაფერი იმის დასაწყისი, რომ ადამიანმა მიაღწიოს იმ საბოლოო შედეგს და ფარ დაახადოს იმ საიდუმლოებას, რის მსხვერპლიც გახდა. დიდი საიდუმლოება გაირკვევა ძალიან მალე და გამოვლინდება, რატომ არის საზოგადოების ნაწილი ორად გაყოფილი და ყველაფერს მოეფინება ნათელი, ვინაიდან ეს ადამიანი უდიდესი წარმატებით ბრუნდება შემოძვირფასებო, სამყაროს ენერგიებია ყველა ასპექტში მისი ცხოვრებისა, ეს არის ფინანსები, კარიერა, ჯანმრთელობა რასაკვირველია და პირადი ურთიერთობებიც კი. სულ მალე 4 ასპექტი ძალიან დიდი წარმატებით შემოbrunდება ილიას საკეთილდღეოდ. არ დავიწყდეთ რომ ძალიან დიდი და ბინძური საიდუმლო გაირკვევა და ამ ადამიანს ექნება იმის საშუალება რომ დაამტკიცოს თავისი სიმართლე, ხო, ისედაც იბრძვის ეს ადამიანი და იმდენად მყარად დგას ამ ეტაპზე, რომ ეს ყველაფერი საჯაროდ გახდება ცნობილი. მე ჩემი მხრიდან ილიას უსურვებ უდიდეს წარმატებას. მაინც ნახოთ ხუმარ ფიგურირებს ქალბატონის მხრიდან მაგიური თავდასხმები, ხო, ვინაიდან ესპანური, მექსიკური მაგია ბრუჰერია საკმაოდ ძლიერია და არ ერთ თქვენგანს გაქვთ ჩემთან მისი შედეგები გამოცდილი, ვინაიდან მე ამ მიმართულებით მუშაობ და მოდი გავიგოთ ხუმარ ფიგურირებს რამე მისი ყოფილი მეუღლის მხრიდან ან ჩაკეტვა, ან განადგურების მცდელობა ხომ არ არის შავმაგიური გზებით ნახოთ. მცდელობა არის, კი ბატონო. მცდელობა არის იმ მიმართულებით, რომ ადამიანს უნდა დაეკარგა სწორი მიმართულება, უნდა მიიღო ნაჩქარები გადაწყვეტილებები, რათა ის დაპაუზებულიყო, რათა მისი შრომა წყალში ჩაყრილიყო. ჩამოკიდებული კაცის ენერგიებია ისევ და ისევ შეზღუდვა ყველა მიმართულებით და ისევ და ისევ მე-15 არკანი და მაგი ჩემო ძვირფასებო, ისევ და ისევ სულელი, რომ თავიდან დაეწყო წვალება ამ ადამიანს. არის კონკრეტული დესტრუქციული ძალა გამოხმობილი ამ ადამიანის წინააღმდეგ, ილიაზე საუბარი, არის მაგიური ზემოქმედების ელემენტებიც, თუმცა კონკრეტულად ეს შედეგი ჩამოკიდებული კაცის ენერგიებში გადასვლა ილიას არის თუ არა აქედან გამომდინარე, თუ ურევია ადამიანის ხელი უფრო მეტად, ნახოთ, არის აქედან გამომდინარე. აქედან თვად არ არის გამომდინარე, რომ იცოდეთ, არის თუ არა ეს ადამიანური ფაქტორით გამოწვეული, ნახოთ. მოვიდა პასუხი ჩემო ძვირფასებო. კი ბატონო, ნამდვილად ეს ადამიანური ფაქტორით არის გამოწვეული, აქ არის კონკრეტული ასაკოვანი მამაკაცი, ამ დასტაზე ცოტა სხვაგვარად გვაჩვენებს, თუმცა ეს არის ადამიანი, რომელსაც ფაქტურად არ უყვარს წაგება და ყველა ხერხს გამოიყენებს იმისთვის, რომ თავად დარჩეს გამარჯვებული და იმალება მათ უკან უკვე თასების მეფე. ეს არის ადამიანი, რომელიც ერთის მხრივ საკმაოდ ემოციური, საკმაოდ მაღალ ინტელექტუალურია, საკმაოდ კარგად ირგებს საკუთარი თავისთვის სიტუაციებს და ამავე დროს მისი სიტყვის ძალა არის უდიდესი და უზენაესი. ხო, იმას მინდა რომ ხაზი გაუწვა, რომ კონკრეტული მოვლენის დასრულება თუ დასაწყისი სწორედ აი ამ თასების მეფის დამსახურებით მიმდინარეობს და ის აუცილებლად ჩაკეტავს ისეთ ადამიანს საკმაოდ დიდი ხნით, რომელიც მისი ინტერესის სფერო არ არის. ამ შემთხვევაში ვინ არის ეს ასაკოვანი მამაკაცი, რომელსაც ამხელა ძალაუფლება აქვს, რომ ესე შეუძლია დაასრულოს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენების ციკლი თასების მეფის ენერგიებით. ეს არის უფრო მეტად შევერწყლილით მის მქონე
უფრო მეტად ქერათმის მქონე ამ დასტაზის როგორ არის წარმოჩენილი, თუმცა ვიზუალური არქეტიპი არის აი ასეთი სწორედ ასების მეფისა. დამწერე კომენტარებში, ვიზე წახვედით, ვიზე ფიქრობთ ამ შემთხვევაში. კარგი, წინასწარი იცოდა თუ არა ილიამ ბრძოლის შედეგი, რა შედეგით უნდა დაემთავრებინა, ან დამთავრებული იყოს ყველაფერი, არა სხვა ჩვენი შემოწმებასებო არ იცოდა. და ნახოთ უახლოეს მომავალში რამდენად მოხდება დიდი გამარჯვების მიღწევა მისი მხრიდან. ნახოთ. ჩემო კარგებო. პირველ რიგში ეს არის წარსულზე ნოსტალგიები და მეორე ეს არის მიდგომის სტანდარტული ტრადიციული მიდგომის ცვლილება, როდესაც ადამიანი გაივლის უდიდეს დანაკარგს, უდიდეს ტკივილს და ამავე დროს უდიდეს ტრანსფორმაციას და გადავდივართ იმპერატორი ქალბატონის ენერგიებში და ეს არის სრული სიმშვიდე, ახალი სტრატეგიები, სიმყარე, სტაბილურობა. რაც შეეხება აი ამ ზემოქმედებას, ხო, ზემოქმედება რჩება ჩემო ძვირფასებო და ეს ცალსახადისხადი იქნება, ეს არის იმედგაცრუების გამომწვევი, ემოციური არასრულფასოვნების განცდის გამომწვევი, თუმცა ეს ადამიანი ახერხებს, რომ ძალიან მალე უდიდესი გამარჯვებით გადალახოს და გაანეიტრალოს ეს თავდასხმა, რაც არის შავმაგიური თავდასხმა კონკრეტული ქალბატონისგან, ჩემო ძვირფასებო. მადლობა სამყაროს, მადლობა ილიას და უდიდესი გულშემატკივრობა ჩემი მხრიდან მას უსურებ გამოჯანმრთელებას და უსურებ სრულისვლით წინ სვლას მრავალჟამიერ. ახლა კი გადავიდეთ ჯასტინთან, რა ხდება? მოკლედ ეს ადამიანი ყველა ვიდეოზე ვლანძღე, სადაც კი შემხვდა, მით უმეტეს რომ თქვენ იცით, მე არ გამოვირჩევი სოციალურ ქსელში აქტიურობით, რომ სადმე ვაკომენტარო რაღაცეები, მაგრამ სადაც შემხვდება, მიუხედავად რომ დაკომენტარება მათ ბენეფიტებს აძლევს აქტიურობის და ასე ვთქვათ, ჩართულობის მიმართულებით, სულ არ მაინტერესებს და ყველგან დავწე, რომ ილია მაინც არის გამარჯვებული, ხო? როგორც მერაბს გულშემატკივრობდი და ასევე ყველგან წერდი, რომ მერაბი გამარჯვებულია მაინც, აგებისთან მიუხედავად, ასევე ხდება ილიაზე. თქვენ რას ფიქრობთ? დამიწერეთ კომენტარებში და გადავდივართ ახლა ჯასტინზე. მე ეკლე რევერსული, ჩემო კარგებო. ენერგიების მიმართულებით, მისი საქმეები ისე არ მიდის, როგორც ამ ადამიანს აწყობს. როგორ აწყობს ამ ადამიანს, რა საინტერესოა, მე ეკლე რევერსულია ამ შემთხვევაში. რატომ? ხდება მის თავს ასეთი მიმდინარე ენერგიები. ეს ადამიანი არის კონკრეტული ურთიერთობების მეშვეობით წარმოჩენილი როგორც ისეთი თვითგმარი, სტაბილური, ძლიერი პიროვნება. თუმცა აი ამ ყველაფრის უკან, თვითგმარობის უკან იმალება უსუსური, სუსტი ადამიანი, რომელიც კონკრეტული კვერთხების მეფის მხრიდან არის მართული, რომელიც არის კონტროლიორი, რომელიც მთავარ როლშია წარმოდგენილი ამ ადამიანის ცხოვრების სხვადასხვა ასპექტების მიმართულებით, ხო? ის განკარგავს რა უნდა დასრულდეს, რა უნდა დაიწყოს. თვითონ ცოტა არ იყოს მოსულელო ენერგიებში არის. ან შეიძლება ეს იყოს სულელისებრი მიდგომა, ანუ არ მაინტერესებს რა მოყვება ჩემს ქმედებას, თუნდაც მისი ქცევითი დამოკიდებულებით, როდესაც ესე ვთქვათ, თვალში თხრის თითებს ადამიანებს, ანუ არ აინტერესებს რა მოხდება, ხო? როგორც გითხარით, იმ სიმყარის სტაბილურობის და უდიდესი ძალის იქეთ იმალება ერთი პატარა უსუსური სუსტი ადამიანი, რომელიც კონკრეტული კვერთხების მეფის კალთას არის ამოკრული და მის ბრძანებლობას ექვემდებარება. ხომ არ გახსენდებათ ვინმე კვერთხების მეფე ამ შემთხვევაში დამიწერეთ კომენტარებში. როგორც გითხარით, ეს არის კონკრეტული დაჯგუფების წარმომადგენელი თუ ასე ვთქვათ, რაღაცა დიდი ბჭყალებში ოჯახის, რომელიც რეალურად ოჯახიც არ არის, რაღაც შეთანხმება, რომელიც არც კი არის დაფარული და ეს არის ცალსახად ცხადი, ხო? სამიანების თასები. ვერ ვიტყვი, რომ ეს რაღაცა მეგობრული კავშირია, უფრო არის ეს ბრძანებელი და დაქვემდებარებული პირი. დასტაზე ჰეროპანტი, აქამდე არაერთხელ არის მომხდარი, სხვათა შორის ანდასტაზე ქალბატონის ენერგიები გვაქვს, მაგრამ როგორც წესი ჰეროპანტი არის მასკულინური ენერგია, ასაკოვანი მამაკაცი, რომელიც აი ესეთი თისქნებით ეუბნება თავის ქვეშემდგომს, რომ შენ ესე გააკეთებ, შენ ასე იზავ და შენ ესე მოიქცევი, არც კი განიხილება. ეს არის სტრუქტურის ნაწილი, ეს არის ტრადიციული სტრუქტურის შემადგენელი ობიექტი, რომელიც არის მართული არაერთხელ სხვათა შორის, თორემ ეს რომ არა ჩემო ძვირფასებო, ის ვერაფერს ვერ მიაღწევდა, იმიტომ რომ ფაქტიურად არ აქვს იმის უნარი, რომ რაღაც ახალი დაიწყოს თავისი, მხოლოდ და მხოლოდ თავისი ძალებით, ხო, თუ არ მოხდებოდა აი ამ კვერთხების მეფის ჩართულობა, ამ ოჯახში გაწევრიანება, ბჭყალებში ოჯახი და შემდგომ მისი ბედის წარმართვა. შინაგანად ეს ადამიანი არის დამარცხებულ პოზიციაზე, ასე ვთქვათ, ნახეთ, თვითონ იცის სიმართლე, რაც ჯერჯერობით არ არის გამორკვეული და მან იცის, რომ სიტუაცია არ ედრება რეალობას, ანუ ნახეთ, ბალანსი წონასწორობა არ არის თანასწორობა, უბრალოდ რომ გითხრათ. ნახოთ, წინასწარ იცოდა თუ არა ჯასტინმა ამ ბრძოლის შედეგები. კი, საკმაოდ გათვლილი და კარგად დაგეგმილი, გეგმის ნაწილი იყო ეს შედეგი. ეს ადამიანი ბევრს ვარჯიშობდა, ბევრს შრომობდა, რაღაცა პატარ-პატარა საფუძვლები ჩაუყარა მის
აი ამ შედეგამდე მოსვლას ვარჯიშით ფიზიკურად ხო რაღაცა მატერიით ასე ვთქვათ და მართული ადამიანი აქაც ეს არის საკმაოდ არასასურველი ენერგიების ზემოქმედების ქვეშ მყოფი ადამიანი რომელსაც მართავენ, რომელსაც აქვს შიშები ამავდროულად მენტალური შიშები, ეჭვები საკუთარ თავთან დაკავშირებით, რა ხდება კიდევ? ფულს აძლევენ ამ ადამიანს, რომ ეს ყველაფერი გამოწვეული იქნა, ასე რომ ემოციურად ხო, აი ნახეთ შემოძვირფასებო ისევ და ისევ დატრიალდა ჰიეროპანტი გარდა ფიზიკური ზემოქმედებისა ამ ადამიანს შესაძლოა აძლევდნენ ფულს და ასევე შეიძლება რაღაცა სასმელს აძლევდნენ, იმიტომ რომ აქ ცხრენების თასები გვაქვს გარდა მისთვის სასურველი მდგომარეობიდან მიღებული ემოციური სილაღისა და ბედნიერებისა, მიუხედავად ამისა ეს ადამიანი გულის სიღრმეში უდიდეს ტკივილს და უდიდეს ტრამვებს ებრძვის. შესაძლოა ეს გაცნობიერებული არის, რომ ამ დახმარების გარეშე ის არაფერი არ არის, ხო? თუ დაუშვათ არ მისცემენ რაღაცას და არ მოხდება ამ ადამიანების ზემოქმედების ქვეშ, როგორიც არის მე-15 და ჰიეროპანტი, საკმაოდ დიდი ძალაუფლების მქონე მიწიერი და არამიწიერი ძალები ამავე დროს თავისით არაფერი არ არის და მან ეს ძალიან კარგად იცის სხვათა შორის. ქონდა თუ არა ბრძოლის მომენტში მიღებული რაიმე ნივთიერებები მას ვნახოთ. იმისთვის რომ გამარჯვება მოეპოვებინა. ყველაზე საინტერესო მომენტი არის ახლა შემოძვირფასები. დასტაზე ისევ დატრიალდა ცხრიანების თასები, ისევ ჰიეროპანტი არის ამოფარებული აი ამ ცხრიანების თასებს და რას გვაჩვენებს რეალურად? ადამიანი გააქტიურებულია არაბუნებრივად. აი დასტაზე გვაჩვენებს ასევე ცხრიანების თასების ენერგიებს და ამოფარებული გვაქვს ისევ ჰიეროპანტი, რაც ნიშნავს, რომ თუ სიგნიფიკატორებით მივხვდებით, თასებზე არის საუბარი შემოძვირფასები, ცხრიანების თასები და რა დოზებს ვეხებით, უბრალოდ ნახეთ, ხო? ეს არის რაღაც დონეზე ჯინის მომენტი, ხო? დააკვირდით რადონის სიმსუბუქე და არა ამ ქვეყნიური ძალა უნდა ქონდეს ადამიანს, უბრალოდ გადმოცემით მაინც ხომ იცით ზოგიერთმა თქვენგანმა და როგორ ათამაშებს ეს ადამიანის სიტუაციას, უბრალოდ დააკვირდით სიგნიფიკატორებს, ხო? ცოტა არამიწიერი ძალები, არამიწიერი და არაბუნებრივი ძალის პატრონი შეიძლება გახდა, რატომ? იმიტომ რომ კონკრეტული ჰიეროპანტი, ანუ მმართველი დამთავარ როლში მყოფი, ასაკოვანი მოხუცი მამაკაცი გახდა ამის ინიციატორი. და სხვათა შორის აქ სიგნიფიკატორებს დააკვირდებით პატარა ბოთლები შეიძლება იყოს ასევე ამის მანიშნებელი, რომ რაღაცის დალევასთან გვაქვს პირდაპირ საქმე, ხო ბოთლი და თასი, დააკვირდით კარგად სიგნიფიკატორებს. იცი არის ეს აქამდეც მომხდარა სხვათა შორის პირველი შემთხვევა არ არის, ესე მოდიან ესენი. საინტერესოა. როგორია ჯასტინ გეიჯის მენტალური მდგომარეობა ახლა ნახოთ. ძალა რევერსში გვაქვს შემოძვირფასებო და მე-13. კოშკის ენერგიები რევერსული ჰერმიტი. მენტალური აშლობის რომელი მიმართულება უნდა უწოდოთ ამას? მე ზუსტად ვერ გეტყვით, ვინაიდან ჩემს კომპეტენციას ეს ცილდება, თუმცა შინაგანად უსუსური და ძალიან სუსტი ადამიანია, ხო, წეღანაც გაჟღერდა. შინაგანად როგორც უსუსური ბავშვია ესეთია, შიშარა უსუსური ბავშვი, თვითონ ბუნებრივად რომ ავიღოთ როგორც ადამიანი, რაღაცა არ არის თითქოს სერიოზული ადამიანის ენერგიები. არის შემოძვირფასება ან პიროვნული აშლობის ან აუტიზმის მდგომარეობა. მე ყოველ შემთხვევაში ამას ვერ დაგიდასტურებთ, იმიტომ რომ ფიზიკურად სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი მე არა ვარ, მაგრამ ენერგიებით გვაჩვენებს, რომ ეს დაავადება თუ ეს ენერგეტიკული მდგომარეობა, რაც გულისხმობს პიროვნული აშლობის არსებობას, ეს მოდის მასთან ერთად წლების მანძილზე. ვერ ახერხებს, რომ განთავისუფლდეს აი აქედან შემოძვირფასებო. ისევ და ისევ უდიდესი ნეგატივით სავსე სივრცეში იმყოფება. ნახოთ კონკრეტულად დოპინგი თუ ქონდა მიღებული ამ ადამიანს, ესეც განვიხილოთ. კი ბატონო, ქონდა შემოძვირფასებო, ისევ და ისევ ჰიეროპანტი დაგვიტრიალდა. ყოველ წუთს მას უწევს, რომ თავი იმართლოს იმ, ასე ვთქვათ, ჭყალებში ტყუილთან დაკავშირებით, რაც გავრცელებული არის ამ დოპინგზე, თავის მართლება, რათა დაამტკიცოს მისი სიმართლე. თუ დააკვირდებით, ყოველ სიტყვაში თავს იმართლებს, რომ აი კანი მაქვს ისეთი, რომ შესასწავლია ჩემი კანი, დედა მყავს გერმანელი და ძვალი მაქვს ძლიერი, მაგალითად ჩემი მამა ჩემია და რაღაც ესეთები, ხო? დააკვირდით მის ინტერვიუს, გამარჯვებულს არ ჭირდება მტკიცება, რომ კი მე გავიმარჯვე, ამიტომ და ამიტომ. რა მნიშვნელობა აქვს რატომ გაიმარჯვე, შენ ხო გაიმარჯვე და შეირგე და იყავი ამაყი, მაგრამ დაინახეთ მის თვალებში სიამაყე. მას ყოველთვის მოუწევს იმის მტკიცება, რომ გაიმარჯვა, ამიტომ და ამიტომ. და რეალურად როგორ არის ახლა ის მენტალურად და ასე ვთქვათ ენერგეტიკულ დონეზე შეგიძლიათ კარგად დააკვირდეთ და კონკრეტული ჰიეროპანტის ენერგიები არის წამყვანი მის ცხოვრებაში, შემოძვირფასება.
ნახოთ მას რა მოვლენა ელის უახლოეს მომავალში კარიერული თვალსაზრისით რა ელოდება ჯასტინ გეიჯმა. სხვათა შორის იცი რა არის რაღაცა აყვავების სიტუაცია ისევ და ისევ, იმიტომ რომ აქ ეს ადამიანი კონკრეტულ პიროვნებასთან ძალიან კარგ და ჰარმონიულ ურთიერთობაშია. გამარჯვება მომავალია სხვათა შორის მის კარიერაში აუცილებლად, იმიტომ რომ ადამიანი ძალაუფლების პატრონი, რომელიც მას უკს უმაგრებს, ამის გარანტი იქნება ჩემო ძვირფასებო ნამდვილად. და სხვათა შორის ამას ძალიან მალე იხილავთ, მაგრამ მენტალურად ეს ადამიანი იტანჯება მძიმე ტრიგერებს და გეშტალტებს შეიძლება ებრძოდეს. აუტიზმზე მიდის ჩემი ეჭვები, ჩემო კარგებო. და არ ვიცი, ვისაც გაქვთ ინფორმაცია, შეგიძლიათ დამიწეროთ, რამდენად არის ეს რეალობა, ემოციური აშლილობა, პიროვნული გაორება, მოსასვლელი აშლილობა, ან და შეიძლება იყოს აუტიზმი მისი მენტალური მდგომარეობით. ყოველთვის აცდება ხოლმე ეს ადამიანის სამსჯავროზე გასვლას, ანუ არავინ არ განიხილავს მას, რა აქვს ხელთათმაში, რა ნივთიერება აქვს ორგანიზმში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ კონკრეტული დაცვა ჰიეროფანტის ენერგიების სახით არის მისი ზურგის დამცველი და მისი ზურგის ქარი, ასე რომ აი ესეთი სიტუაციებია. რაიმე დაფარული გავიგოთ ჯასტინ გეიჯზე არის რაიმე დაფარული კიდევ მასე რაც ვამბობთ ენერგეტიკულ დონეზე. აი აბსოლუტურად მარტოა ეს ადამიანი, არც მშობლები, არც მეორე ნახევარი ფაქტურად არ არის მისი გულშემატკივარი რეალურად, შეიძლება კი ბატონო გარეთ ესე ჩანდეს, სოციალში ესე ჩანდეს, მაგრამ ეს ადამიანი სრულიად მარტო არის. თვითშეფასება, რომელიც რაღაცა კონკრეტული მომენტით ეწევა ხოლმე და ისე არ არის მისი თვითშეფასება შესაბამისად მყარი. ძალიან ცუდი ენერგეტიკით სავსე მოვლენები არის მომავალი მის ცხოვრებაში. ნუ კონკრეტულად ბრძოლა შეიძლება არ უკავშირდებოდეს, მაგრამ კოშკი რევერსული გვაქვს, გაგრძელდება დესტრუქციული პროცესები, რაც არაერთხელ აგრძნობინებს თუ რამდენად სუსტი და უსუსურია, ხო? შეიძლება მოხდეს ეს როგორ გითხრათ, აი რაღაც სხვა პირობებში აღმოჩნდეს ეს ადამიანი და იქ დამტკიცდეს, რომ ეს არაფერი ყოფილა ძალისმიერი შეფასებით და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანი ეტაპი სრულდება მის ცხოვრებაში, თუმცა კოშკი რევერსული გვაქვს, ძალა რევერსული გვაქვს და ასევე ხმლების მეფე. ხო, ეს ადამიანი, რაცა პატარ-პატარა დიპლომატიური ელემენტები ცდილობს, რომ სხვაგვარად წარმოაჩინოს სიტუაცია, შეფუთოს და კარგად წარმოაჩინოს, როგორც არის, თუმცა შინაგანად უდიდესი იმედგაცრუება და საკუთარ თავთან, როდესაც ადამიანი მარტო რჩება და მაინც იცის სადღაც გულის სიღრმეში რეალობა, აი ამ რეალობასთან შეჩეხება მოუწევს არაერთხელ. ასევე შეიძლება მოხდეს ახლობელი ადამიანის გარდაცვალება, ჩემო კარგებო. რაღაც დონეზე ენერგეტიკული ბლოკები ჩანს ამ შემთხვევაში. რაღაც დიდი იმედგაცრუება არის მომავალი, თუმცა ისევ და ისევ წარმოჩინდება როგორც თვითკმარი, აბსოლუტურად ბედნიერი, სილაღიცავსე ადამიანი და ისევ და ისევ მისი ზურგის ქარი ჰიეროფანტი ასაკოვანი მამაკაცი. და უკან ეშმაკი რა იმალება შემოძვირფასებო ამ ადამიანის ზემოქმედების მიღმა ხედავთ ადამიანი, რომელიც ასევე შესაძლოა შეკრული იყოს ძალიან შავბნელ ენერგიებთან, არა თუ ფიზიკურ დონეზე მიდიოდეს მისი დაბუსტვა, იმიტომ რომ თასებს დააკვირდით კარგად რა დოზებზეა საუბარი, ხო? იქ ერთი ორგანი იყო გაჟღერებული, რომ ცხენის დოზა დოპინგი ქონდა მიღებული. კი ბატონო, მე გიდასტურებთ ამ ყველაფერს, ეს არაერთხელ მომხდარა და არაერთხელ მოხდება კიდევ და კიდევ. ეს ადამიანი არის ზემოქმედების ქვეშ და თავს ვერ დაიღწევს აქედან. შანსი არ არის შემოძვირფასება, ვერ გამოძვრება ამ სივრციდან, გამორიცხულია. თუ რაღაცა საკუთარი ხელით არ იმოქმედა და ან არ აღიარა რაღაცები, ან არ თქვა სიმართლე, ან რაღაცა სხვაგვარად არ მოაწყო, მაგრამ როგორც კი ამას იზავს და როგორც კი იტყვის, რომ იცი რა, ჩემზე ესე ზემოქმედებენ და ესე მიკეთებენ და ამას ასე მიშვებიან და იმას ისე მიშვებიან, ეგრევე მთავრდება მისი კარიერა, წარმატება, ყველანაირი პერსპექტივა მის ცხოვრებაში. და შეიძლება მოიშორონ უბრალოდ ეს ადამიანი, რაც ნიშნავს ძალიან დიდ და სამუდამო სიგნალებში მის ჩამწვდევას, არ ვიცი შეიძლება ეს რაღაცა გარდაცვალებასთან იყოს ასოცირებული. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ორივე ადამიანის ენერგიები განვიხილეთ, რას ფიქრობთ, გამიწერეთ კომენტარებში. და ძალიან ბევრჯერ შეხვდებით ასეთ გვერდებზე, სადაც ილიას ანადგურებენ ჩემს კომენტარებს, სადაც ვიძახი, რომ ეს ასე არ არის და მაინც ის ჩვენთვის გამარჯვებულია. რას ფიქრობთ თქვენი მოსაზრებები, დამიწერეთ კომენტარებში და თუ გიტაროს პროგნოზის არ გჯერა, მაშინ გელოდები პირად ინდივიდუალურ კონსულტაციაზე და ასობით კაცივით შენს შუქში ჩავარდები, შენს შესახებ იმდენ რაღაცას გეტყვი და ისე ნათლად და ისე მკაფიოდ, რომ აქამდე ეს არასდროს მომხდარა. დროებით შეხვედრამდე.